პირველ რიგში ვარ დედები, მშობლები და უბრალოდ მშობლები კი არა ქალები. და ვიტყოდი რომ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვების უფლებების დაცვის სფეროში ძირითადად ქალები აქტიურობს და არ ჩადენ მამები. ძალიან ცოტანი. და ჩვენ ხრებზე ძალიან ბევრი რამ გადადის. და ჩვენ არ უნდა ვიყოთ მარტო და იმიტომ არ დღეს ჩვენ აქ რომ დაუჭიროთ ყველა თავს მხარი. ახლა ჩვენ რომელსაც არ შეგვიძლია გადავარდოთ არის ის პანდოსი რომ იქამდე მივიდეთ რომ ელემენტარული ჩვენ თავი როგორღაც წარმოაჩინოთ. რატო? იმიტომ რომ ზედმეტია დაგიდეს პანდოსი, იმიტომ რომ ზედმეტია რაღაც ზედმეტი ბრუნულება გამოიჩინოს ელემენტარული. რომ ერთი საფეხურით მაინც რომ ავიციოთ წინ ჭირდება ელემენტარული მეტი ზრუნველობა ჩვენ. მეტი არაფერი. მორალური ჩარჩო, ფიზიკური დახმარება გვჭირდება მეტი არაფერი. მარტო ყველა ქალბატონს, ყორჩიც კი მეტი კაცი არი ვიდრე ქალი. ჩვენ აღარ ვართ ხარბები და ჩვენ დავეხმარებთ ჩვენ ძებს, რომ ისინი გახდნენ თავისუფლები, თანასწორები. და ეს პროცესი არის შეუქმნელი, რაც არ უნდა როგორც არ უნდა ებრძოლოს ამ პროცესს, რომელიმე დაჯგუფება. დასაწყის ჩვენ ვამბობთ. ჩემი სხეული, ჩემი საქმეა. ჩემი სხეული, ჩემი საქმეა. მე არ ჩავბარდები პატრონს, იმიტომ რომ მე არ მჭირდება პატრონი. 25 წელი იმისთვის არ მისწავლია რომ პატრონს ჩავბარდე. მე მაქვს სამსახური ვარ დამოუკიდებელი ადამიანი და მყავს გადა, სულ არ მჭირდება პატრონი. ჩაგრავს გერს, ჩაგრავს ლესბოსელებს, ჩაგრავს ტრანსგენდერ ადამიანებს, ჩაგრავს ბისექსუალ ადამიანებს. ეს სისტემები გადაკვეთს ერთმანეთს და დღეს თუ ჩვენ სოლიდარულები არ ვიქნებით, თითოეული ჯგუფი არ ვიქნებით ერთმანეთის სოლიდარული, ამ სისტემის შეცვლა, ამ სტერეოტიპების შეცვლა იქნება წარმოუდგენელი. ამიტომ დღეს მე აქ ვარ და ყველა ადამიანს, ყველა გალას მოგიწოდოთ რომ შევგვიერთდეთ ამ ბრძოლაში.